უკრაინა ჩემი მეორე სახლია. თავის დროს აქ ჩამოვედი ჩემი თავარი სახლიდან, ჩემი ტკბილი საქართველოდან. უკრაინა სტუდენტობის ასაკიდან ყოველთვის ძალიან მიყვარდა. ყველაზე რთულ პერიოდში სწორედ უკრაინა მიმიღო ისეთ, როგორიც ვარ, ყოველგვარი პირობების და მოთხოვნების გარეშე. და მე ამას ძალიან ვაფასებ. ძალიან მადლობელი ვარ ასევე ბედის, რომ მომცა შესაძლებლობა. ბოლო 7 წელი განმეცადა. ეს საკმარისი დროა დაფიქრებისთვის და ბევრი საკითხის გადასაფასებლად. ახლა წლების გადმოსახედი. ვიცი თუ უკეთესად როგორ უნდა მიმსახურო ჩვენს ქვეყანას. როგორ ავიცილოთ თავიდან შეცდომები. და შეცდომები, რა თქმა უნდა, იყო ძალიან მძიმე შეცდომებიც. მაგრამ ღმერთია მოწამე. ყველაფერი საუკეთესო მინდოდა ჩემი ხალხისთვის. მინდოდა, რომ ჩემი ხალხს ეცხოვრა უკეთესად. ბევრად უფრო მდიდრულად. და მაინც ამ წლების განმოსახედიდან, ამ შეცდომების გამო, რომელიც დაუშვით, იმის გამო, რაც ბოლომდე ვერ გავაკეთე, მინდა ყველას საჯაროდ მოგიხადოთ ბოდიში. ამავე დროს მე ვარ უსაზღვროდ მადლიერი ქართველი ხალხის, რომელსაც მაქცია ქართული სახელმწიფოს მშენებლობის წარმატებული ისტორიული პროცესის მონაწილე. ამ 7 წლის განმავლობაში არ ყოფილა არცერთი დღე, რომ მე არ დაინტერესებულიყავი საქართველოს ამბებით. და ვიცი ზუსტად, რომ ჩემს მუშაობას პრეზიდენტის თანამდებობაზე ფუჭად არ ჩაუვლია და ბევრი რამე, რაც ჩვენ შევქმნით, დღესაც შენარჩუნებულია და მუშაობს. მაგრამ ამავე დროს, როდესაც საქართველოს ამბებს ვისმენ, ზუსტად ხვდები და ვიცი, რომ ჩვენ შეგვიძლია ვიცხოვროთ ბევრად უფრო მაგრად, ბევრად უკეთესად და თითოეულ ქართველს შეუძლია იყოს დიდარი. და ეს ჩვენ ერთად გამოგვივა. მე ვბრუნდები. გაიხადე ყველაფერი და ფეხებით წამოდი.